ბათუმში პროტესტისთვის მზადება უკვე დაწყებულია. პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები და მოქალაქეები, რომლებიც მტრის პატივით დახვედრას არ ეთანხმებიან, პორტში ისევ შეიკრიბებიან და რუსეთის მოქალაქეებს, რომლებიც არც ოკუპაციის შესახებ კანონს აღიარებენ და პუტინის პოლიტიკის ღია მხარდამჭერასაც არ ერიდებიან, დისკომფორტ შეუქმნიან. იქნება ხმაური, ბევრი ტრანსპარანტი და სიტყვით გამოსვლაც, ამბობენ ბათუმში ადგილობრივი აქტივისტები. რუსულ კრუიზზე პუტინის პოლიტიკის მხარდამჭერი არტისტები იქნებიან. ასტორია გრანდე პორტში 31 ივლისს შევა. ოპოზიცია თანხდება, რომ ქართული ოცნება საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ რუსეთის მიერ წარმოებული ჰიბრიდული ომის მთავარი შემოქმედია. ნატა ჭელიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში, მისგან შეფასებებს მოვისმენთ. ნატა, ეთერში ხარ? საჭიდან მომავალ საკრუიზო ლაინერს ასტორია გრანდეს დღეს ბათუმის პორტში მოუწევს პროტესტის ფონზე ჩამოსვლა სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციის წარმომადგენლები. დღეს 12 საათიდან დაიწყებენ შეკრებას ბათუმის პორტში და პროტესტის ფონზე დახვდებიან საკრუიზო ლაინერს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ბევრი ადამიანი მოვიდეს აქციაზე, რადგან კიდევ ერთხელ დაანახონ მართლ პარტიას და მათ შორის პუტინსაც, რომ საქართველო არასდროს არ გახდება რუსეთის გუბერნია და რომ საქართველო ირჩევს ევროპულ გზას. ჩვენი მიზანია დავანახოთ მთელ ბათუმს, მთელ საქართველოს, რომ აჭარა არ არის გარუსებული, ბათუმი არ არის გარუსებული და აქ რუსი პროპაგანდისტები და მათი დამქაშები ამ ქალაქში ვერ ივლიან გაბადრულები და მხიარულები. 12 საათიდან ჩვენ შევიკრიბებით აქ ამ ადგილას იმისათვის, რომ დილის 6 საათზე ღირსეული ქართული დახვედრა მოუწყოთ იმ ეგრეთ წოდებულ ტურისტებს და რეალურად რასისტებს, რომლებიც ჩვენი ქვეყნისკენ მოემართებიან. ჩვენ მიმართავთ ყველა კანონიერ და კონსტიტუციურ ფორმას იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ღირსება. დაუხვდებით გემს, შესაბამის მოხვედრას მოუწყობთ ოკუპანტებს, პროპაგანდისტებს, პუტინის მომხრეებსა და მონებს და შემდგომში, თუ რა თქმა უნდა, ჩვენს მოთხოვნას წასვლის არ გაითვალისწინებენ, შემდგომში უკვე არც მსვლელობას, არც სხვა სახის პროტესტებს არ გამოვრიცხოთ. ხელისუფლების ოპონენტები კი განმარტავენ, რომ ამ გემის, საკრუიზო გემის შემოსვლა ბათუმის პორტში არის მიუღებელი და მათივე შეფასებით ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მართლმა პარტიამ უარი თქვა ევროპულ გზაზე და მათი თქმით საქართველოში ქართული ოცნება ატარებს რუსულ ინტერესებს. ეს რუსული გავლენების გაძლიერება საქართველოში და უბრალოდ შეურაცხყოფელია ქართველებისთვის, როდესაც საქართველოს მოქალაქეებისთვის, როდესაც შენი ქვეყნის ტერიტორიები ოკუპირებული აქვს ამ ქვეყანას და მისი ტურისტები თუ რაღაცა ცნობადი სახეები შემოდიან აქ გასართობად და უფრო მეტიც ოკუპანტის ქვეყნიდან ოკუპანტები შემოდიან, რომ აქ დაბდაფებით დახვდნენ და არ დახვდებიან დაბდაფებით საქართველოში. როდესაც ქვეყანაში შემოდის ისეთი ხალხი, რომელიც პატივს არცემს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არ აღიარებს მას და ამავდროულად თვითონვე აცხადებენ, რომ დარღვეული აქვთ კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, რომელიც თავის მხრივ არის დაჟჟადი საქართველოს კანონმდებლობით და მათ არ ჟიან, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის ხელისუფლებაში არიან რუსეთის გავლენის აგენტები. ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვა აქვს იმ კრუის, რომელიც შემოდის და ასევე დიდი სიმბოლური დატვირთვა აქვს იმას, როგორ დახვდებიან ქართველები და რა მესიჯებს გაუგზავნენ, იმიტომ რომ ეს მარტო რაღაცა კრუიზის და ბათუმელების ურთიერთობა არ არის, ამას ხედავს ყველა და ამით ჩვენს განწყობებს ახლავს და იმას, თუ როგორი განწყობები ვართ ჩვენ ჩვენი ხელისუფლებისგან. გარდა იმისა, რომ საკრუიზო ლაინერზე მყოფი რუსეთის მოქალაქეები არღვევენ ოკუპაციის შესახებ კანონს, პოლიტოლოგების შეფასებით რუსული ამ გემის შემოსვლა საქართველოში საერთაშორისო ასპარეზზე აისახება ცუდად და ეს კიდევ ერთი უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება საქართველოს ევროინტეგრაციისთვის. თუნდაც ამ პირველი შემოსვლის დროს იყო იქ რამდენიმე მოქალაქე, რომელიც პოტენციურად დარღვეული ჰქონდა ოკუპაციის კანონი. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ფაქტიურად ვაუქმებთ ამ კანონს, ანუ რეალურად ვეწინააღმდეგებით, ხო, ამ კანონს და ეს გარკვეულ რისკს ქმნის იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად გუწფელები ვართ ჩვენ იგივე ოკუპაციის კანონთან დაკავშირებით. როგორც უკვე გითხარით, საკრუიზო ლაინერ ასტორია გრანდეს ბათუმის პორტში სამოქალაქო აქტივისტები და პოლიტიკური ჯგუფები პროტესტის ფონზე დახვდებიან. ასტორია გრანდე 27 ივლისს უკვე ერთხელ შემოვიდა ბათუმის პორტში და მას მოქალაქეებმა, ასტორია გრანდეს რუსეთის მოქალაქე მგზავრები პროტესტის ფონზე გააცილეს. სწორედ ამის გამო საკრუიზო ლაინერს ბათუმის პორტის დატოვება მაშინ დროზე ადრე მოუწია.